რაც ზუსტად ვიცით არის ის, რომ შავ ზღვაზე ღრმაწყლოვანი პორტის არსებობა მნიშვნელოვანი ეკონომიკური სატრანზიტო და ამავე დროს უკვე ითქვა უსაფრთხოების და თავდაცვითი შავი ზღვა და შავი ზღვის უსაფრთხოების კონცეფცია ნატოს მხრიდანა ძალიან აქტიური განხილვის საგანი არის. წესით ქართული სახელმწიფო ამ პროცესში უნდა იყოს აქტიურად ჩართული, მაგრამ ნატოს ბოლოს სამედზე პრემიერიც კი არ მიიწვიეს. აი ამ კუთხიდანაც რო შევხედოთ ამ პროცესს და ვთქვათ რა პერსპექტივას ვხედავთ უახლოეს წლების განმავლობაში უკრაინის გამარჯვების და რუსეთის მარცხის პერსპექტივაში. ჯერერთი აუცილებელია, რადგან ერთიან ჩინეთზე საუბრობდით, თუ ვიცით, რომ საქართველო დღეს არის ერთადერთი ქვეყანა მთელ მსოფლიოში, რომელმაც არ უშვებს თავის საზღვრებში ტაივანის მოქალაქეებს. ერთადერთი. ჩინეთშიც კი ჩადიან. საქართველომ არ უშვებს. საქართველო ყოფილა ყველაზე დიდი მხარდაჭერი ამერთიან ჩინეთის პოლიტიკის ამდენი წლის ამდენი წლების განმავლობაში. ჩვენ ინტერესდებით პირველად გავიგე ეს თემა. ერთადერთი ამ თესოპრიოში. ჩვენ ეს ერთიანი ჩინეთის მკაცრი პოლიტიკის მიმდევრების საქმეთ ყოფილვართ პრაქტიკაში. რატო იყო საჭირო კიდე ერთი განცხადება, როცა ვიცით, რომ 2019 წელს ჩინეთის ბიზნეს დელეგაცია ჩავიდა აფხაზეთში, როცა ვიცით, რომ 2021 წელს ჩინელი დიპლომატები შეხვდნენ აფხაზე გრეწოდებულ დიპლომატებს სირიაში, როცა ვიცით, რომ ეგეთი არაპარტნიორული ურთიერთობები აქვთ ჩვენთან სინამდვილეში. მაგრამ თურმე ეკონომიკის გულისთვის, ვითომ ეკონომიკისთვის გულისთვის, ჩუმათა ვართ. არაფერს არ ვამბობთ. არაფერი არ თქვით, როცა ჩინეთიდან იყო იმ უდიდესი ტალღა ლუგარ ლაბორატორიის წინააღმდეგ დეზინფორმაციის. არაფერს არ ვამბობთ საერთოდ. ჩვენ გვაქვს ზოგადად შიშზე აგებული საგარეო პოლიტიკა, მაგრამ მხოლოდ როცა საუბრობთ ავტორიტარიანულ რეჟიმებზე, ხო? არცერთ ფერეიდნელ ქართველს არ მიგვიუცია მოქალაქეობა, არცერთ ფერეიდნელ ქართველისთვის რამდენი წელია, რატო? იმიტომ რომ ირანის გვეშინია, ხო? აი ჩინეთთანაც არაფერს არ ვამბობთ, რატო? იმიტომ რომ ჩინეთის გვეშინია, ხო? ბელარუსთან თურმე სუსების შორის იყო ხელშეკრულება დადებული და არაფერს არ ვამბობთ, რატო? იმიტომ რომ გვეშინია, ხო? შიშზე აგებული საგარეო პოლიტიკა, მაგრამ რუსეთზე აღარაფერს ვამბობთ. რუსეთზე რა შეგნებულად გამოვტოვე ხა, იმიტომ რომ ჩათვალე რომ მოსახლეობა ისედაც გეთახა. ხო, ნუ ეგ უკვე ყველა იცის, უკვე სასახა არის, მაგრამ ეს ზოგადად ეს ქვეყნისთვის როგორი დამაზიანებელი არის, როცა სინამდვილეში უბრალოდ იმის თავი გააქვს, რომ განაღო შენი მეგობრები და შენი პარტნიორები, მაგრამ შენი ის ქვეყნები, რომლებაც არ პატის არცემენ შენს ღირებულებებს და შენს ტერიტორიულ მთლიანობას, იმათ იქით არაფერს არ მომბობთ. ხო, ეს არ არის ქართული, არ არის რაღაცა აი ქართული ღირებულებებზე აგებული საგარეო პოლიტიკა. ახლა ძალიან მაინტერესებს იაპონიაში ამდენი წლის მანძილზე ჩვენი, ანუ საქართველოს მხარე მუშაობს თავისუფალ ეკონომიკურ ვაჭრობის ხელშეკრულებაზე იაპონიასთან. ხო, ახლა საწავა ახლა ეს, როცა ამხელა გავლენის ქვეშ ვართ ჩინეთის მიმართ. და ისიც აუცილებლად უნდა იყოს ნათქვამი, რომ მითი არის, რომ ჩინეთის ინვესტიცია რაღაცა ეკონომიკური გრძელ პერსპექტივაში რაღაცა სარგებელს მოგვცემს. რატო? იმიტომ რომ ნახეთ, კარგი მაგალითი არის აფრიკა. ჩინეთმა მთლიანად აიღო აფრიკის ინფრასტრუქტურა 90-იან წლებში და მერე 2000-იანებში. შედეგი რა არის? შედეგი არის ქაოსი და შედეგი არის, რომ სესხებს აძლევენ იმ ქვეყნებს, ისეთ სესხებს, ისეთ პირობებში, რომელიც იმ ქვეყანას არ შეუძლია რომ შეასრულოს. მერე რაღაცა კორუმპირებული პატარა მთავრობებს სვამენ აქით-იქით და როცა ამ მთავრობებმა როცა ვეღარ იხთიან ამ სესხებს, მერე მთლიანად იღებენ ბუდებრივი რესურსები. ხო, ნუ აქ არა მარტო აფრიკის, არამედ მონტენეგროს მაგალითის გახსენდება, შეიძლება და უკვე ევროპის ტერიტორიაზე. და ვიცით, ისიც სერბეთში გაიხსნა ჩინეთის პოლიციის დეპარტამენტი ბელგრადში, რომ ოფიციალურად რომ უზრუნეყოს ჩინელი ტურისტების უსაფრთხოებაზე, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ჩინეთის პოლიციის დეპარტამენტი გაიხსნა თბილისში, ხო? მადლობა ბატონებო.